მერვე საუკუნეში არაბთა შემოტევებისაგან დაუძლურებულ და სულიერად დაშრეტილ ქვეყანას ღირსი გრიგოლ ხანძთელი მოევლინა მხსნელად. გამოგწყინდა მადლის ავსეი, დიდი მღვდელი და კეთილად გამგებელი მოღვაწე და უდაბნოთა ქალაქმყოფელი, ზეცისა კაცი და ქვეყნისა ანგელოზი. წმინდა გრიგოლი წარჩინებული ოჯახის შვილი გახლდათ. სიყრმიდანვე ქართლის ერისთავის ნერსეს სამეფო კარზე იზრდებოდა, რადგან ერისთავის მეუღლის ძმის წული იყო. გრიგოლ ხანძთელი მის ცხოვრების მიხედვით იყო შეწირული ღვთისადმი ჯერ კიდევ დედის მუცელშივე. ანუ არსებობდა ასეთი წესი ძველად, რომელიც დაცული იყო, ვთქვათ, მე-15 საუკუნეშიც კი, რომ დედა ამბობდა რომ და მამა ოჯახი ამბობდა რომ ჩვენ ამ შვილს წირავთ უფალ ღმერთს. მე ეს ბავში როგორც წესი მიყავდათ ეკლესიაში, მონასტერში ზდიდნენ ეკლესიურად ამ ბავშვს და ესე იგი ითვლებოდა ღვთისათვის შენაწირად და როგორც წესი ეს ბავშვი გამოდიოდა სასულიერო პირი. სწორედ ასეთი იყო გრიგოლ ხანძთელი. თავიდანვე განსაკუთრებულებით გამორჩეოდა, ვთქვათ, მანდამაც არ უყარდა ბავშვებთან თამაში, თავიდანვე გამორჩეული იყო. განდეგილი ცხოვრობდა ბავშვობიდანვე. პატარა გრიგოლმა სიყრმიდანვე ზეპირად იცოდა ყველა ფსალმუნი, იცნობდა ფილოსოფიურ ნაშრომებს, თავისუფლად საუბრობდა რამდენიმე ენაზე. წლების მატებასთან ერთად სათნოებებიც ემატებოდა. როცა ნერსე ერისთავმა და მშობლებმა მისი მღვდლად კურთხევა მოინდომეს, ახალგაზრდა გრიგოლმა ასე მიუგო მათ: „აწ პატივს ვხედავ და პატიჟისაგან მეშინისო.“ თუმცა საბოლოოდ ღვთის განგებულებას დამორჩილდა და მღვდლობის ჯვარი იტვირთა. რამდენიმე ხნის შემდეგ საეპისკოპოსო ტახტზე აღსაყდრებაც დაუპირეს. ამ ფაქტის დაღონებულმა უფლის რჩეულმა ფარულად დატოვა ნერსე ერისთავის სასახლე, ამ ქვეყნიური პატივი და სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში, ტაო-კლარჯეთში წავიდა. თან წაიყვანა სამი თანამოღვაწე: საბა, იშხნისგან მაახლებელი, თეოდორე, ნიძვის მაშენებელი და ქრისტეფორე, კვირიკეთის მაშენებელი. წმინდა გრიგოლის მიერ სამოღვაწეოდ საქართველოს ამ უძველესი მხარის ამორჩევა შემთხვევითი როდი იყო. სწორედ ყველაზე გაუდაბურებული და ხალხისაგან დაცლილი კლარჯეთისაგან უნდა დაწყებულიყო საქართველოს სულიერი გაძლიერება და ერთ დიდ სახელმწიფოდ ჩამოყალიბება. ესეც სწორი არჩევანი იყო, როცა ჯერ სულის აღორძინებაზე იზრუნა მან და განსაჯა მშვენივრად, რომ სულიერ აღორძინებას მოჰყვებოდა ხორციელი აღორძინებაც, მატერიალური გაძლიერებაც, იმიტომ რომ როცა სული ყვავის, მას შეუძლია რომ ააყვაოს სხეულიც და აიყოლიოს, ასე ვთქვათ. ამიტომაც იყო, რომ მან სწორედ ტაო-კლარჯეთში დაიწყო მშენებლობა, იქ უფალმა მიიყვანა იგი, როგორც რევასირაძე ბძანებს, ძალიან დიდი ქართველი მეცნიერი, ნაც გარდაცვლილი, აი როგორც იგი ბძანებს, გრიგოლ ხანძთელი თვითონ ქმნის ეპოქას, იმიტომ რომ მან ნულიდან უნდა ააშენოს სიქაურობა, ამას თითქმის არაფერი ხდება. მე-9 საუკუნის დასაწყისში ქართლის ერისმთავარი აშოტ ბაგრატიონი არაბთა რისხვას გაერიდა და კლარჯეთში ჩავიდა. მან ციხე ქალაქი არტანუჯი სატახტო ქალაქად გამოაცხადა და საქართველოს გაერთიანებისათვის ძალთა შეკრება დაიწყო. სწორედ ამ დროს ემთხვევა თავის თანამოღვაწეებთან ერთად წმინდა გრიგოლის ჩასვლა კლარჯეთში. თავდაპირველად სულიერი ძმები ოპიზის მონასტერში დამკვიდრდნენ. ორი წლის განმავლობაში მძიმე ბერულ ცხოვრებას ეწეოდნენ და მთელ დროს ლოცვასა და შრომაში ატარებდნენ. იმ ხანად ხანძთაში ცხოვრობდა დაყუდებული ბერი ხუედიოსი. მას უფალმა გამოუცხადა, რომ ხანძთის ხრიოკ ადგილას მონასტერი აშენდებოდა ხელთა გრიგოლ მღვდელისა კაცის აღმრთისაითა და სულნელებაი ლოცვათა მისთაი, ვითარცა კეთილი საკმეველი აღიწეოდის წინაშე ღმრთისა. უფალი გამოეცხადა წმინდა გრიგოლსაც და ხანძთაში დაყუდებული ბერი ხუედიოსის გასაოცარი ღვაწლის შესახებ აუწყა. მამა გრიგოლი მეუდაბნოე ბერთან ხანძთაში წავიდა, იქაურობა დაათვალიერა და მალე თავის მოღვაწეებთან ერთად მონასტრის მშენებლობა დაიწყო. ჯერ ხის ეკლესია და ბერთა საცხოვრებელი სენაკები ააშენეს. შემდეგ კი იქაური დიდებულის გაბრიელ დაფანჩულის დახმარებით ქვითკირის ეკლესია ააგეს. ასე დაფუძნდა ხანძთის მონასტერი. ამას მოჰყვა მერესა და გუნათლეს დედათა მონასტრების მშენებლობა. მოგვიანებით კი დასავლეთ საქართველოში ღირსი გრიგოლი უბისის მონასტერს აშენებს.
ლარჯეთის უდაბნო ოაზისად იქცა, სადაც თავი მოიყარეს საღვთო მადლით აღსებულმა მამებმა. საინტერესოა ძალიან, რომ გრიგოლ ხანძთელს უწოდებს აგიოგრაფი უდაბნოთა ქალაქმყოფელს, ზეცისა კაცსა და ქვეყანისა ანგელოზს, ნაყოფსავსე ზეცის ხილს. ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი გამორჩეული წმინდანია და იგი წინამძღოლია ხალხის ფაქტობრივად, რადგან იგი შუამავალია ერთსა და ღმერთს შორის და ცდილობს, რომ ერი უკეთესი გახადოს. რაც შეეხება ნაყოფსავსე ზეთის ხილს, ეს არის ადამიანი, რომელიც უამრავ მოწაფეს ტოვებს და შეიძლება ითქვას, რომ გრიგოლ ხანძთელზე ზეთ გამოჭრილი იყო ეს ბიბლიური მეტაფორა, ანუ სახელი მისთვის ზეთ გამოჭრილი, რადგან მან მართლაც უამრავი მოწაფე დატოვა, მისმა მოწაფეებმა მონასტრები ააშენეს, ძმობა გაიჩინეს და დიდად გამრავლდა ის მადლი, რომელსაც საფუძველი მამა გრიგოლმა ჩაუყარა. ხოლო რაც შეეხება უდაბნოთა ქალაქმყოფელს, ესეც ალბათ განსაკუთრებული ღვაწლია მამა გრიგოლის და განსაკუთრებულათაც უნდა აღინიშნოს, რადგან მან დაუსახლებელი ტერიტორიები ქალაქებად გადააქცია. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ აი ამ დაუსახლებელ ტერიტორიებში მგლების ყმუილის ნაცვლად ისმოდა უკვე წმინდა მამების გალობა. ანუ შეცვალა მან მიწა, გადააკეთა, გაამშვენიერა, გადაასხვაფერა. ანუ აქ არ არის ლაპარაკი უბრალოდ ქალაქის აშენებაზე. აქ არის ლაპარაკი ზეცის ქალაქის აშენებაზე. ზეცის ქალაქთა პირველ სახე მეტაფორა არის იერუსალიმი. ანუ გამოვიდა, რომ აი ეს დაქცეული და განადგურებული ქვეყანა მან ზეცის ქალაქად, ანუ იერუსალიმად გარდაქმნა, რადგან სრულიად შეცვალა სულიერი მდგომარეობა ტაო კლარჯეთში. ღირსმა გრიგოლმა გადაწყვეტა თავისი მონასტრის მამებისათვის ტიპიკონი შეედგინა და საბაიშხნელთან ერთად კონსტანტინოპოლში გაემგზავრა. ერთ-ერთ მოწაფეს კი საბაწმინდური ტიპიკონის ჩამოტანა დაავალა. რამდენიმე მონასტრის ტიპიკონის შეჯერების შემდეგ წმინდა გრიგოლმა თავის საძმოს დაუდგინა წესგანგება, რომელიც იყო სიბრძნით განსაზღვრებული და მეცნიერებით განბრწყინვებული და ყოველთაგან წმინდათა ადგილთა გამორჩევით შეკრებული. წმინდა გრიგოლმა შეადგინა საწელიწდო იადგარიც. მონასტრის ტიპიკონი მკაცრი იყო. სენაკებს არ ათბობდნენ. ღამით სანთელსაც კი არ ანთებდნენ და ფსალმუნებს ზეპირად ამბობდნენ. ძალიან ცოტა სჭამდნენ. მარხვებს კი განსაკუთრებულად მკაცრად იცავდნენ. ძალზე ასკეტური ცხოვრებით ცხოვრობდნენ. ჰქონდათ ერთი საწოლი, ერთი საგები და უფრო მეტად, ესე იგი, მიწაზე ზოგიერთი ცდილობდა, რომ მიწაზე დამჯდარი ყოფილიყო და არც კი დაწოლილი იყო, არამედ ძილიც ქონოდა და ესე იგი დამჯდარს, რომ ესე იგი თავის სხეული არ ქონოდა განცხრომაში. ზარმაც არ უნდა ყოფილიყო, არაერთ შემთხვევაში ზარმაც არ მიიღებდნენ. მაგრამ ეს არ იყო საკმარის აუცილებელი იყო, რომ ყოფილიყო ძალზე მშვიდი და ურისხველი. თანდათან მრავლდებოდა ხანძთის მონასტერში ცხოვრების მსურველთა რიცხვი, მაგრამ ნეტარი გრიგოლი ყველას არიღებდა. იგი ჯერ გამოცდიდა ხოლმე მსურველებს, მათგან რჩეულებს კი სავანეში დარჩენის უფლებას აძლევდა. ამიტომაც წმინდა გრიგოლის მოწაფეები დიდი სულიერებით გამოირჩეოდნენ. ზოგიერთი მათგანი მოძღვრის კურთხევით სხვა ადგილებში მიდიოდა ახალი მონასტრების დასაარსებლად. ასე აღდგა იშხნის კათედრალი და აშენდა ბარეთელთა წყაროსთავის, ნეძვის, კვირიკეთის მონასტრები. სამონასტრო კერების გამრავლებას თან სდევდა ქრისტიანული ხუროთმოძღვრების განვითარება, თარგმნელობითი საქმიანობის გაძლიერება. სულ მალე ტაო კლარჯეთი საქართველოში ქრისტიანული კულტურის ყველაზე დაწინაურებულ მხარედ იქცა. ამ უამრავი დამსახურების გამო მეცხრე საუკუნის 30-იან წლებში ღირსი გრიგოლ ხანძთელი ლარჯეთის უდაბნოს მონასტრების არქიმანდრიტად დაადგინეს. მამა გრიგოლი არის მოღვაწის ნიმუში. და რატომ? ადამიანები პირველ რიგში ფიქრობენ ხოლმე როგორც წესი საკუთარ კეთილდღეობაზე ან საკუთარ განდიდებაზე და შემდეგ იმის მიხედვით აფასებენ გარემო პირობებს, თუ სად უფრო უკეთესად გამოუვათ მოღვაწეობა და რომელი სფეროა მათთვის უფრო მისაღები. მამა გრიგოლმა გაიაზრა კარგად ყველაზე მეტად რას აფასებს უფალი და
გადაწყვიტა, რომ დამკვიდრება ძმათა ერთად და ერთობლივი გალობა ყველაზე მეტად შეისმინება ღვთისაგან. იმიტომ ირჩევს იგი სასულიერო პირობას და იმიტომ გადაწყვეტს, რომ მონასტრები ააშენოს და სამონასტრო საქმიანობით შეეწიოს თავის ქვეყანას, რომ ეს არის მისაღები ფორმა ღვთისთვის. Да ара мисагები ფორმა მხოლოდ მისთვის ან მხოლოდ საქართველოსთვის. Ანუ აი ერთობლივად მოიაზრებს, რაც კარგია კაცისთვის, რაც კარგია ქვეყნისთვის და უფლისთვის ერთდროულად და ამიტომ თქვი რომ ის არის სახე მოღვაწის, იმიტომ რომ მოღვაწემ უნდა იფიქროს არა მხოლოდ საკუთარ თავზეან, საკუთარ კეთილდღეობაზე, არამედ ამავე დროს უნდა იფიქროს თავის სამშობლოზე და უნდა იფიქროს უფლის წინაშე, როგორ წარადგინოს ეს სამშობლო, როგორ მიიყვანოს ღვთის წინაშე. იმ დროინდელი საერო ხელისუფალნი ყველანაირად ცდილობდნენ გვერდში ამოდგომოდნენ სასულიერო პირებს და ერთიანი ძალებით ეკეთებინათ ღვთისა და ქვეყნის საქმე. ჩვენთანა არს ხორციელი კეთილი და თქვენთანა არს სულიერი კეთილი და ესე შევზავნეთ ურთიერთას, ეუბნებოდა წმინდა ბერს იმ მხარის დიდებული გაბრიელ დაფანჩული. მისი ძალისხმევით ღირსი გრიგოლი მეფე აშოტ კურაპალაცაც დაუახლოვდა, რომელმაც შეწირნა ადგილნი კეთილნი და შატბერდისა ადგილნი აგარაკად ხანძთისა. მოგვიანებით ამ ადგილას წმინდა გრიგოლმა შატბერდის მონასტერი ააშენა. მამა გრიგოლს ძალიან ეხმარებოდა მეფე აშოტ კურაპალატი და მისი ვაჟები ადარნერსე, ბაგრატი და გუარამი. ისინი იდგნენ დიდი მამის გვერდით, მის რჩევებს ითვალისწინებდნენ, მის შეხედულებებს და ცდილობდნენ ყველანაირად, რომ სულიერი და ხორციელი სიკეთე შეეზავებინათ ერთმანეთში. მათ ძალიან კარგად განსაზღვრეს ესეც, რომ მხოლოდ სულიერი ღვაწლი ან მხოლოდ ფიზიკური ღვაწლი ვერ ეყოფა ქვეყანას, იმიტომ რომ ადამიანი ერთდროულად სხეულისგანაც შედგება და სულისგანაც და ორივეს პატრონობა უნდა დგნა, ორივე უფლის შექმნილია. აი ამიტომ ძალიან დიდი გზა გაიარეს ერთად აშოტ კურაპალატმაც და მისმა ძეებმაც და მამა გრიგოლმაც, რომ ერთდროულად აეშენებინათ ქვეყანა მატერიალურათაც და სულიერათაც. ამიტომ მიიღეს ის დიდი შედეგი, ტაო-კლარჯეთიდან დაიწყო საქართველოს აღდგენა, ტაო-კლარჯეთიდან გამოვიდა ბაგრატიონთა დინასტია. დალოცა გრიგოლ ხანძთელმა და სწორედ მისი ლოცვით 1000 წელი არსებობდა ბაგრატიონების დინასტია და დალოცა ასეთად ბაგრატიონები და უთხრა რომ შენ ხარ ცხებული დავით წინასწარმეტყველის შთამომავალი. ბაგრატიონები იყვნენ დავით წინასწარმეტყველის შთამომავლები და ამას წერს არა მარტო ჩვენი მატიანეები, არამედ კონსტანტინე პორფირო გენეტი 1000 საუკუნის ბიზანტიის იმპერატორი. წმინდა გრიგოლი არც ხელისუფალ მხილებას ერიდებოდა, როცა საქმეს ნეობრივ საკითხებს ეხებოდა. რადგან იცოდა, რომ მეფისა თუ დიდებულის არასწორი ქმედება დამღუპველი იქნებოდა ერისთვის. გრიგოლ ხანძთელის ავტორიტეტი და იმ დროს ტაო-კლარჯეთში მოღვაწე მამების ავტორიტეტი იმდენად დიდი იყო, რომ აშოტ კურაპალატს და მის მემკვიდრეებს საკმარისი იყო რაღაც ცდომილება ჰქონოდათ და აი ხორციელი გატაცებაც და არც თუ მისაღები, ზოგჯერ ისეთი ნაბიჯის სიძვის დიაცის თემა იქ მოგეხსენებათ, არის ერთ-ერთი აქტუალური თემა და აი გრიგოლ ხანძთელი და მისი მოწაფეები ქრისტიანული მოძღვრებიდან გამომდინარე იქცევიან ისე როგორც უნდა მოიქცეს ჭეშმარიტი მოძღვარი, რომ მოუწოდოს საერო ხელისუფალს, რომ ის იყოს სანიმუშო ზნეობრივი ღირებულების მატარებელი და ისინიც იძულებული არიან ამას დაემორჩილონ. როგორიც არის ხელმწიფე, ისეთია ერის ბედი და შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მას როგორც მაგალითს ხალხისთვის, იმიტომ რომ მას ბევრი მიბაძავს. ამიტომ რომ არ წავიდეს ერი ცუდ გზაზე, საჭიროა რომ აშოტმაც გაუშვა სიძვის დიაცი და ცოლთან ერთად პატიოსნად იცხოვროს და შემდგომში ადარნერსემაც. ამიტომ ერევა მამა გრიგოლი მათ პირად ცხოვრებაში და ამიტომ არჩევს რომ თვითონვე წაიყვანოს ეს ქალები და თვითონვე განარიდოს ისინი ცოდვას, რომ ცოდვა არ დაისადგუროს ქვეყანაში. წმინდა გრიგოლ ხანძთელმა თავისი მოღვაწეობით საფუძველი ჩაუყარა საქართველოს მომავალ გაერთიანებას. მან მყარად ჩადგა ის საძირკველი, რაზედაც შემდგომ წმინდა მეფე დავით აღმაშენებელმა ნიკოპსიიდან დარუბანდამდე გადაჭიმული ძლიერი საქართველო ააშენა. გრიგოლ ხანძთელი არის პიროვნება, რომელმაც პირველმა ერთიან ეროვნულ სახელმწიფოებრივ ცნობიერებისაკენ გადადგა
ძალიან სერიოზული ნაბიჯი და აი როდესაც გიორგი მერჩულე საგანგებოდ ამბობს აი ამ თავის მართლაც უკდავთ ხსულებაში ცხოვრება გრიგოლ ხანძთელისა ქართლად ფრიადი ქვეყანა იაღირაცხების რომელსაც აშინა ქართული თენითა ჟამი შეიწირვის და ლოცვა იყოველი აღესრულების ეს გიორგი მერჩულემ წარმოსთქვა მის ბაგეთაგან წამოვიდა მაგრამ ეს არის აი სწორედ გრიგოლ ხანძთელის ღვაწლის შედეგი გრიგოლ ხანძთელი არის მუდამ ჩვენი თანამედროვე იმიტომ რომ ყოველთვის პრობლემულია ამდენი საუკუნე გავიდა ჩვენი ერთობა და გიორგი მერჩულის აი ამ თხზულებით ჩვენ კარგად ვიგებთ რომ გრიგოლ ხანძთელის ნაიპირობებზე დადგა მაშინდელი ასე რომ ვთქვათ ერთიანი საქართველო თუ ჩვენ შემდგომ აი გაერთიანებული საქართველო მივიღეთ აი ბაგრატიონებით აი ამ ბაგრატიონებს სწორედ ამ ასეთმა მოღვაწეებმა შეუწყეს ხელი რომ ეს იდეა ერთიანობისა ყოფილიყო ღირსი გრიგოლ ხანძთელის სახელთან მრავალი სასწაულია დაკავშირებული. სულიერ ძმებს არაერთხელ უნახავთ მოხლმო დრეკელ ზეცისკენ ხელ აპყრობილ წმინდანს თავზე ჯვრის ფორმის ნათელი რომ ადგა. უფლის რჩეულის სიცოცხლის ბოლოს უმეტესად შატბერდის მონასტერში რჩებოდა. მან წინასწარ იცოდა გარდაცვალების დღე. ამიტომ კლარჯეთის ყველა სავანეში კელაპტრები გაგზავნა და შეუთვალა ბერებს ის დრო, როცა უნდა დაინთოთ და ელოცათ მისთვის. ღირსი მამა 861 წელს 102 წლის ასაკში აღესრულა. გამოცხადება ჰქონდათ ხანძთელ მამებს, რომ მათ უნდა მოეყვანათ მამა გრიგოლი შატბერდიდან ხანძთაში, ეუწყათ, რომ იგი უნდა გასულიყო ამ სოფლიდან. ყველა მათგანი ჩავიდა შატბერდში, ვისაც კი სიარული შეეძლო. წამოიყვანეს მამა გრიგოლი წინაღამე, მან გაატარა ვენახში, რომელიც ახალგაზრდობის დროს ჩაყარა. ეს ვენახი იყო ზუსტად ოპიზის მახლობლად, სადაც მამა გრიგოლმა მოღვაწეობა დაიწყო და ბოლო ღამე თავისი სიცოცხლის მან გაატარა ოპიზაში, ოპიზის ვენახში ლოცვით. და აი ასე გარეგნულათაც ან მიწიერადაც გამოიხატა, რომ ის არის ვენახის მუშაკი და გამოიხატა სულიერათაც ასეთი ქვეტექსტური შინაარსითაც, რომ დიდი მამა არის მეთერთმეტე მოქმედი ვენახისა, რომელიც იმ დიდ მუშაკებს უერთდება და მათთან ერთად იდიდება ჩვენ მიერ და თვითონ მათთან ერთად განადიდებს უფალს სასუფეველში. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია დიდ არქიმანდრიტს ღირს გრიგოლ ხანძთელს ძველი სტილით 5 ახალი სტილით 18 ოქტომბერს იხსენიებს.